მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხი სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ნათელ მხილველის ტარო, ნათელის ხედვის ტარო, ასე თემაზე ტაროს გაშლა საბოლოო გადაწყვეტილებაზე. საბოლოო გადაწყვეტილებებს ღებულობენ არა ადამიანები, არამედ სამყარო, ხო? სამყარო და სამყაროს ხელში კი ჩვენ ვართ როდ თოჯინები. ვნახოთ აბა რა ხდება ტაროს გაშლა საბოლოო გადაწყვეტილებაზე. სხვადასხვა სფეროში, რაც გადაწყვეტს სამყარო თქვენ ცხოვრებაში, სხვადასხვა სფეროში განვიხილავთ პირად ურთიერთობას, ჯანმრთელობას, კარიერას. ვნახოთ აბა როგორ ჩანს თქვენი პირადი ურთიერთობა. მეც არ დავინახავ, აი ესე ამოვიღებ. რომ შეიძლება ეკრანზე ჩანდეს, რომ მე თქვენ არ თქვათ, რომ აი სპეციალურად ვიღები მარკანებს, რაც ადვილია წასაკითხათ. საუბრობთ საბოლოო გადაწყვეტილებაზე, ხო? სამყაროს საბოლოო გადაწყვეტილებაზე. სამყაროს როგორ უყარხართ, სამყაროს საყვარელი შვილი ხართ თქვენ. სიტუაცია, რომელშიც იმყოფებით ეხლა თქვენ პირად ურთიერთობაში, არც ისეთი ლაღია, არც ისეთი გარკვეულია ყველაფერი, როგორც ისურვებდა ადამიანი. სამყაროს ძალიან უყვარხართ, სამყაროს საყვარელი შვილი ხართ თქვენ და ნებისმიერ გაჭირვებაში, ნებისმიერ განსაცდელში სამყარო გეხმარებათ და ხელისგულზე გადაყვანხართ. შეიძლება ითქვას, ხელისგულზე ერთი განსაცდელიდან მშვიდობიან მხარეს. პერსპექტივა ჩანს ძალიან კარგი და ბედნიერი თქვენთვის, რომელიც ასევე სამყაროდან მოდის მადლი და საჩუქარი, როგორც. ხო, გარდა ამისა, ვინ არის ის ადამიანი, ვინც გაგვერდებათ ეხლა თქვენ, თითქოს ენერგო ვამპირი, რომელმაც გააფუჭა ეს პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობ, რომელმაც გააფუჭა ეს ურთიერთობა, ეხლა გაგვერდებათ თქვენ, აბა რა რეაქციები გექნებათ? გადადგავთ თუ არა ნაბიჯებს, შეეხვეწებით თუ არა, დაურეკავთ თუ არა და ასე შემდეგ და მუხლებში ჩაუვარდებით თუ არა. აი ამას ელოდება კონკრეტული პიროვნება თქვენგან. თქვენ რა თქმა უნდა ძალიან ისეთ გრძნობებში ხართ, ძალიან გიჭირდეს სიტუაცია, ამისი გადალახვა, მაგრამ არამც და არამც არ გამოიჩინოთ სისუსტე და არ დაურეკოთ. იმიტომ რომ ეს ადამიანი ისევ გააგრძელებს თავისებური ხასიათების გამოვლენას და ისევ და ისევ იქნება ბევრი პრობლემები და კითხვის ნიშნები ამ ურთიერთობაში. იმისათვის, რომ თქვენ ამოჯადოებული წრიდან გახვიდეთ, ამიტომ არავითარ შემთხვევაში არ დაურეკოთ თქვენ. დაეთვითონ დარეკოს, დაეთვითონ მოეგოს გონს, დაეთვითონ მიხვდეს, რომ არ უნდა მოიქცეს ისე, როგორც იქცეოდა აქამდე. აბა ვნახოთ თუ არის პერსპექტივა ამისი, რომ შეიცვალოს რამე. მინდა გითხრათ, რომ ამ პიროვნებისგან უკეთეს ვერაფერს ვერ მიიღებთ. რაც არის, ეს არის. ამ პიროვნებას უნდა დასჭირდეს, დასჭირდება რამდენიმე წელი კიდევ, შეიძლება 10-15 წელი, რომ შემდგარი ერქვას გესმით, შემდგარი შედგეს, ასე ვთქვათ. და მისი შედგომა კიდევ დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რამდენად გააცნობიერებს თითოეულ განსაცდელს. შეიძლება ადამიანმა ძალიან ბევრი განსაცდელი გაიაროს, მაგრამ არ ეცადოს აი ამ სამყაროს მიერი გაკვეთილების შესწავლას, შაღრმავებას, რატომ გავაკეთე ესე, რისთვის გავაკეთე, აი მე შეცდომა დავუშვი. აი საკუთარ თავთან საუბარი უნდა შეეძლოს ადამიანს, გესმის? განსაცდელს ეს ადამიანები ვერ აღიქვამენ როგორც განსაცდელს, როგორც სამყაროს მიერ გაკვეთილს. ეს ჩვენ ვხვდებით და ჩვენ ვიცით უკვე, ეს ჩვენი მსმენელები, ჩემი მსმენელები, რომ ეს არის სამყაროს მიერ გაკვეთილი. ანუ კიდევ გეუბნებით, ასეთი ადამიანები არაფრად ართულიან აი ამ შეცდომებს და ისევ და ისევ აგრძელებენ ისე და ისე გარდაიცვლებიან, ხო, როცა იქნება, ხო, რომ ვერ ხვდებიან თავიანთ შეცდომებს. სამწუხაროდ. ვნახოთ აბა თქვენი და მისი ურთიერთობა ახლო თვეებში. თითქოს ეს ადამიანი ჩანს, მისი ნაბიჯები ჩანს, ყვავილებით მოდის, თქვენი ძალიან დიდი სიხარული, მესმის მე რო თქვენ გრძნობები გაქვთ, მის მიმართ მონატრებაც გაქვთ, აი
ეს ადამიანი ჩანს მობრუნებული, მაგრამ თავის იმპერატორულ ხასიათს ეს ადამიანი არ იჩენს. მობრუნდება ისევ რაღაცა პერიოდი ერთი კვირა დაუშვათ იქნებით კარგად სიამტკივნილობაში, მაგრამ შემდეგ ისევ თავის ხასიათებს გამოავლენს, თავის აუტანელ მძიმე ხასიათებს. ასე რომ ადამიანი თუ არ ჩაუფიქრდა თავის საქციელს, ხო, ის არ შეიცვლება. ნახოთ ერთ თვეში, თქვენ როგორ ხედავთ ერთ თვეში, ისო პირად ურთიერთობაზე საუბრობთ. ისევ პირადი ურთიერთობა, ბედი, ფორტუნა, ჩემო კარგო, თქვენ ჩახართ კარიერაში კარგად, ფინანსურად კარგად და მინდა გითხრათ, რომ თქვენს პარტნიორს თვალი აქვს აი ამ თქვენს კარგ მდგომარეობაზე, ფინანსურ მდგომარეობაზე. სხვა ამ პიროვნებას არაფერი არ აინტერესებს. თავიდან იყო ისევ გრძნობები, მაგრამ შემდეგ ეს გრძნობები გადის მისგან და ისევ ის ბრუნდება, ისევ ის პიროვნება ბრუნდება. ანუ საბოლოო გადაწყვეტილება პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ასე ვთქვათ, სამყაროს მიერი ვერდიქტი პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ნახოთ ამ ურთიერთობაში თქვენ და ის, მე თქვენი სახელი არ ვიცი, არც მისი, საუბრობთ ზოგადად, ეს არის საჯარო გაშლა, ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. ნუ გაასერიოზულებთ, რამდენადაც საჯაროა ეს გაშლა და ვნახოთ საბოლოო ვერდიქტი, თქვენი ერთად ყოფნა. თქვენი ერთად ყოფნა, გრძნობები იპარება და ამას თქვენც ხედავთ, რომ გრძნობები იპარება. სამაგეროდ თქვენ ჩანხართ გაძლიერებული ფინანსურად. ნახეთ ახლა სამყაროს ვერდიქტი ასეთია: მართალია თქვენგან გადის სიყვარული და აქ ხედავ, რომ თქვენ ერთად მომავალში არ იქნებით, თქვენ და ეს კონკრეტული პიროვნება, ასე დავარქმევდი ყალთაბანდი პიროვნება, ყალთაბანდი, მაგრამ სამაგეროდ ჩანს თქვენი ფინანსური მდგომარეობა უმაღლეს დონეზე. აი, უმაღლეს დონეზე ტუზის მონეტები ჩანს და მატერიალური კეთილდღეობა. მატერიალურად გაძლიერდით, გაიხარეთ, მიხედეთ საკუთარ თავს, განათლება მიიღეთ, სხვადასხვა განათლება, რაჯობია, სხვადასხვა მიმართულებით განათლებას. რაც უფრო მეტი ცოდნა აქვს ადამიანს, ჩათვალეთ, რომ მეტი ფრთა აქვს, იცით, რომ აი ნებისმიერ სიტუაციაში შეძლებთ, რომ თავი გაიტანოთ. ხო, გესმით, აი იმდენად დიდი მნიშვნელობა აქვს განათლებას. გაუნათლებელი ადამიანი ჩათვალეთ, რომ ფრთებ მოკვეცილია, ვერაფერს ვერ იზავს დღევანდელ ძალიან ისეთ კონკურენტ უნარიან პერიოდში. შემდეგი სფერო, თქვენი კარიერა, საბოლოო გადაწყვეტილება. კარიერა როგორ ჩანს? კარიერა, საქმიანობა, ზოგადად ბიზნესი, საქმიანობა. საუბრობ ორივე სქესზე, როგორც ქალბატონებზე, ასევე მამაკაცებზე. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. აქ ჩანს თქვენი მონდომება, მაგრამ მეტია საჭირო. ცოტას არ უნდა დაგმაყოფილდეთ. ის ცოტა კი მესმის, მე ბევრზე კარგია და ბევრზე უკეთესად ხართ, მაგრამ თქვენ მეტი შეგიძლიათ. თქვენი კარიერული წინსვლისთვის რაღაც მეტია საჭირო. დიდი ენერგია გაქვთ ჩადებული, მაგრამ ცოტას ღებულობთ. ამ ცოტას რომ ღებულობთ, ესე იგი რაღაცას აკლებთ თქვენ. აი ამ ჩადებულ ენერგიას, თითქოს კვებას, იმიტომ რომ ერთხელ რო ჩადეთ, თქვენ დაანებეთ თავი და ფიქრობთ, რომ აა მე უკვე ვისწავლე ეს ჩადებული მაქვს საკუთარ თავში ეს ცოდნა, გამოსტილება და მეტი რაღაც საჭიროა. აი აქ ცდებით, როცა ადამიანი ზარმაცდება, იქ იწყება უკვე დაჩლუნგება, გესმით, დაბლაგვება ცოდნის უნარების და ამიტომ არ უნდა დაუშვათ მოდუნება. აქ ჩანს, ნახეთ, ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა, სამყაროდან დახმარება კარიერასთან, ფინანსებთან, ბიზნესთან დაკავშირებით. დახმარება,
ხო, და საბოლოო გადაწყვეტილება, ვერდიქტი, თქვენი კეთილდღეობა ფინანსურ სფეროში, ვნახოთ როგორ ჩანს. თქვენი კეთილდღეობა ფინანსურ სფეროში როგორ ჩანს. ამოვიღე სამი არკანი და ამოვიდა თქვენი პირადი საკითხები, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ეხლა ამ ეტაპზე ფინანსურ კეთილდღეობაზე და ფინანსურ საკითხებზე მეტად გეფიქრებათ, იმიტომ რომ აი ეს ვიბრირებს. პირადი საკითხები ვიბრირებს. აი ნახეთ, სულ ამოდის თქვენი პირადი საკითხები. აი აქაც ამოვიდა ორიანის კვერთხები. ორიანის კვერთხები, ეს არის თქვენი ხედვა წარსულისკენ. აი ზუსტად რასაც გეუბნებით, წარსულში იღურებით, წარსულში. წარსულის მოვლენებში და აწმყოში, რაც არის ეხლა. უკმაყოფილება თქვენი და რაც შეეხება მომავლის კვერთხი, ნახეთ, აქ არის მომავლის იმედი, ძალიან ისეთი კარგი მომავალი გიჩანთ, მაგრამ არ იყურებით მომავლისკენ და ახლა რა გავაკეთოთ? ეს არის მოკლედ თქვენი არჩევანი. თქვენ თუ იყურებით წარსულში, ჩათვალეთ, რომ ჩარჩენილი ხართ წარსულში. იყურებით მომავალში, ჩათვალეთ, რომ მომავლისკენ მიდიხართ. აი ეს დაიმახსოვრეთ რა, ეს რაღაც აი დაუწერელი კანონი სამყაროსი. კიდევ გაგიმეორებთ, თუ იყურებით წარსულში და წარსულის ფიქრებში ტრიალებთ, თქვენ ხართ წარსულში. ესია. წარსული ცხოვრებით ცხოვრობს. ცხოვრობთ, ხოლო თქვენ თუ იყურებთ მომავალში და მომავლის სცენარს ფიქრობთ და ოცნებებში იმყოფებით და ვიზუალიზაციას, კადრებს ატრიალებთ აი ესე გონებაში, მაშინ თქვენ გაქვთ პერსპექტივა კარგი, პოზიტიური და ბედნიერი მომავლისა. აი ესე. საბოლოო ვერდიქტი. ისეთი ადამიანის, რომელიც პოზიტივს ქმნის სამომავლოდ, ნახოთ. ადამიანი, რომელიც პოზიტიურ მომავალზე ფიქრობს. სამყაროს ვერდიქტი. დამოვიდა კიდევაც ესეთი კარტი. ნახეთ. ადამიანი, რომელიც მომავლის პოზიტივზე ფიქრობს, მომავლის მიმართ არის იმედიანი. შეხედეთ. ამოვიდა ესეთი კარტი. როგორი ბედნიერია, შეხედეთ, ნახეთ, ჩანს. ნახეთ, როგორი ბედნიერია. ეს არის ადამიანი, მაგალითი ისეთი ადამიანის, რომელიც არის კარგი რეჟისორი თავისი ცხოვრების. კარგი სცენარისტი, რომელიც ბედნიერ სცენარს წერს თავის ცხოვრებისთვის. აი მეორე კარტიც ამოვიდა. რამხელა ბედნიერება ჩანს, შეხედეთ ამ ორ არკანში. ეს არის პასუხი იმ ადამიანებისთვის, რომლებიც წარსულის ცხოვრებით კი არ ცხოვრობენ და წარსულში კი არ არიან ჩარჩენილები ფიქრებით, არამედ მომავალზე ფიქრობენ, ლამას, ლაღ, ბედნიერ მომავალზე. აი ესეთი პასუხია მათთვის. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება. დაალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში მომწერეთ, ჩავუსხდეთ, დავსვათ შეკითხვები და გავიგოთ, როგორი მომავალი გელოდებათ. საინტერესოა, ხო? აი ასე. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ღმერთმა სიკეთე მოგცეთ. მომავალ შეხვედრაზე.